28 while you have. Guys! Ese იგი მეგობრებო, ჩვენ გვიჭერენ, აი ეს ბიჭებიდან ახალ ბიჭები და გოგოებს და აი ეგ გეგმას აწყობენ. ერთ რამდენჯერმე დამიჭირეს, მაგრამ გავიქცი. რა უნდა? არ აზრზე არო რა უნდათ. ახლა ეგ გეგმას აწყობენ ასი წლეზე, არა? მუთი. რიტუალზე არის. ალბათ ისე ასდებავენ, 10-დან შევუე ერთმა 10-დან, ანუ ერთმა 10-დან, ერთმა 10-დან, ერთმა 10-დან შევუე. განა რატო უკავია? რა თამაშო? აი, ვიცი, მაგას რა უკავია, შენ იკარე. დანა არა, მართლა კი დანი კი არა. ხო. პასტა, პასტა იგია, თავია. დანა. რა შევია? ჩრაიბი და მოწია. დაგვინა, არა, არა. არა, შანსი არა. შანსი არა. რონ! რონ! გამოდი, რონ. აუ, აი ერთი კიდე მოა ერთი აქიდან გული. ჩავარდი მე თავი ქეიჯი. ბიჭო, ჩემპადეში წამოდი. ეგ რა ცეკვა? You stupid. გეგაზა სტრაფი არა ვარ, მაგრამ აი ცოტათი სტრაფი კი ვარ. ბიჭო, ეს ცოტათი სტრაფი ყველამ ჩაქხია გასტრობანაში. ყველამ ჩამხია და ურთად გამწარებული. ბიჭო, არ დახსოვს ის წილი, ყველამ რო გამასწორა, რო დანებდი და აუ, რა თქვი? აი მოდი ახლა გეგმას ვიფიქროთ. გამიყვანან. მოუკუდეთ მა. გეგმა, გეგმა იქნება ასეთი. ერთი იქიდან წავა, ერთი იქიდან წავა. თქვა ძა გეგმა გეგმა. აუ ბიჭო, რა არის მათი პროცი? მეგობრებო, წინაზე ეხლა რომ დღეს ვიღებით ვიდეოს, მაგრამ ვერ გადავიღეთ. რადგან ახალი ბაზის მოფიქრება გვჭირდებოდა. ხო, გამოვედით ახალ ბაზაზე და ნახავ ახო. აი ასეთია. მეგობრებო, ეს რა არის? და ჩაგვიარეთ ახალი ბაზარში შეხვდნენ. ეს არის იოანეს და დემნას სახლში. მეგობრებო, აი მოკლედ აი ჩვენ მოწყობ გეგმას, კაი. ისი თქმა მინდოდა, გეგმის საწყობა გვჭირდება. ოკეი, მოკლედ. დავითხოთ რა? დავითხოთ. ჯეშ, მეჯეს მაგარი გეგმავით. უნდა გავიყოთ. ვინ ვის დაიჭეს? ხა, ჩქარი ვარ მე. ხა, მეს კი ვარ ჩქარი. შეცდომა დიხარ რაღაცა. სტო. ბიჭო, რა თქვა? მე გავაგზავნოთ ტუტონის როარა. ანდრია, ყველაზე ჩქარი ხარ მთელი სოფლიოში. უსეინ ბოლტზე ჩქარი ხარ. ყველა ჩემზე ჩქარი, ხოდა. არ ხარ. ჩქარი. ვარმა აი, ოღონდ უსეინ ყველაზე ცოტა მაკლი. შენ აკლი აი ამ ხელაზე, ამ ხელაზე. რა ყველაზე ჩქარი? იოანეს აკლი აი ამ ხელაზე. ამ ხელაზეში. შენ მაგლია პოტო ამ ხელაზე, იმიტომ რომ შენ ესა ამ შენზე უფროსი, ყოვანობით. ხო. ხო. იოანე, რა შენზე? აი, გაიქცევა ერთი ბავშვი. ნახე. მამაზე. მე გავიგა, არა, გეგა გაიქცევა და მოძებნის რომელიმე ბავშვს. დაიყვიებს იოანე. სად არის? მაგალითად, სასიალოებზეა და ყველა გავიქცევთ. მე? ხო, ყარი შეგვიძლია. და სადაც არის გითხარ. დაიყვიე. ბიჭო, ტირის. მია ჯახუნ. რალია დაურ შეგადიღა. მე ეშენ რა ბაზა. ერთი ბაზა. დანაჩ. დავედი ძე. ისა უცხობი და კამათი.
Panchaleishvili is very tired. Is there? Chasriale Andrea. Wa baro. Baro. Where is Vaho Chanchaleish? Ერთი ხვაბლი გამოჩნდა. ო. დაიჭირე. აა! ისველი! მამა! და მოიგრე. არა! საფორე! Is very angry. It's angry girl. Angry girl. Ну мише. Angry boy. ვახო! ვახო, მოდი. ბიჭო, არ გვინდა მაგის თამაში. ჩვენი ბაზა. ეს არის ჩვენი ბაზა, ჩვენი ბაზა. ჩვენი ბაზა. ესი დამნაშავე დაჭერილია. აჰა. ბიჭო, მე დავჭრა. არ დაბინა. მოკლედ. მე აღარ თავშო. ვის გამომრო ვოცა დავიჭე? უხეშად იქცევია. აი ხო ითამაშე. აი მაგიტარზე, აი მაგიტარზე. ისმინა უშავდა სამხედრო ნორმალურად. გევა. ვარგელე ფარსო. ვარგელე თამაში. გაგცელა. ხვანანი ბიჭო. გეგას გუნდი, გეგას გუნდი წამომყვეს. გარმის! შეხედა ჭეი. ოხარო, შეიძლება თავ აუ. აუ ხარო. აა, დემნა. დემნა, მოდი აქ ის გვაქ რიტუალი. ჩვენ ვნახავთ. რა? სიჩუმეს. სიჩქარეს. სიჩქარე? What are you saying? მასევისტო. ამ და ვიყოს. ასცენდირებდი? What are you doing, bro? What are you doing? What are you doing? ვიტო, ფაგი დაგესრება. დაგუტანკი? ხო. ხო, მაგრამ მე დადიან. დაკულები. რა? დაკულები. გამოდი აქედან, ძალიან ტალახიანია. ბიჭო, ეს სერიოზულად ნუ. ბიჭო, არიყურო უკან. არ გაიქცეთ, ბიჭო, რატო ხარჯავენ ენერგიას? ნუ აწკრაბონებ. You're making me angry. ო ჩვენ შეგვიძლია მაჩვენა რა თამაშობ უსამართლო ჩვენ ვირწყამენ და აგენ ჯაჩამარტეს გოხიარე მე ხე რამე სის ყველა არა ბეჭო ჯოხი რამ ჯოხი სამონახეს აზრზია მოკლე თამაშია ახლობა ეხა გაჭიმანჯო იატაკზე ეხა მოდი პოლიცია უნდა შევაჩერო ბიჭო ო პატრუ რაში არჩო? ძებილი. კარგი მეგობრებო, პირველი ხუმრობა და ეხა აღარ ხუმრობ. მოკლედ. ჯოქსი საით. მოკლედ. მოკლედ. ისინი არიან ეგოში. ჩვენ გამოვედით ქალაქში. კარგი. ისინი შეხდება, უნდა ზაი ვირთხა. ჩვენ ზავარწავთ. და ერთ დანას გული რაღაც ვამბობ მე. დანა უჭირა საერთოდ. დანა? მოხეთ ძალადობაზე არცა. ჩვენსა ვაწყოთ. აღარ გაინტერესებს. მაგას გეუბნებით კაი ხა. ამ სიტუაციაში როგორ მოხდა? შეიძლება რაღაც დიდი. ვიცოდი, ვიცოდი. You need to rest. ხოლმე. ფოლკლორზე. ხო რა ფოლკლორზე ვიჯო? პოპკორნზე. პოპკორნი. ხო. არა, თავ მე არ გადამიშვე. როგორ შე
ბიჭო, რატომ დაიმალოთ ვიჩხუბო? ოი, ბაშო, ახლა გავიაზრე ერთი ბა. მე გვიჭე. ბაშო, ბადრია, სადაა? გვიჭერ თუ? ადრია, სადაა? ახლა გავიაზრე. ხა ხო, ადრია უნდა ვიპოვოთ, ადრია უნდა ვიპოვოთ. ჩვენ ვიჭერთ, მაგრამ ისინი უსამართლო თამაშობენ და გვებიჭვიან. ოი, მე ეჯი. მე რატო არ ებძვით? არ შევებძოლე, რაც არ და 1-დან 0 წელს იყოს მაინც. ხო, მე შევებძოლე. ვა, ვა. რამე მიზანი გაქვთ? ე. ანუ გინდა? ანუ შეგეძლოთ? მე რა ვქნათ? გული მე შევაქნათ. ანუ გინდა? თუ მიზანი გაქვთ თუ რა ჩვენ მინაკვაზი? ადრია! სადიყავი? აგერ ვიყავი ამეთინ თლილი რაღაცა ჯოხი. ეგ დანახო. გადახელი იგია. ეგის დანა იმას რო ეკავა. წავარით რა ყველანი. დემნა წამარით ყველანი. Bro, what is your problem? Tell me. Tell me what's your problem? ხოჩი გიტიკე კიდე ამბოდიში. ატარი გესმინა თავს და მეხარები. მოვკლავ, იმას მოვკლავ და ეძრევა. What's your problem? ისა. ადვილი გზა გამო. მაგმამ რო გა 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 გა. გო გო გო. გადახედა. გამანები თავ. მიდი. ხოჭო ვიქრება ახლა მაგას ხოიცი. აუ შენი შტერო. იუ დი. გიათ. აუ გამდი. მოდი, დემნა. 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 გიჟები. აი, შენ რა გიუბნებოდ? შენ შეგამოგრა, შენ არ გურჟი კაი იქნება? არ იმან ზურში ჯოხი ხარ. მე შენ რა გიუბნებია? შოთო გიტრა. Drink. მე არ აღვანთ. მიდი, მიდი. ვაღო, წამოთ, ხარ ახლა ისინი დაიწყებ. კომბატ. ბიჭო, რაღაცას გეტყობლოთ, არ გამიბრაზდეთ. თხო და ამწუთას. ამწუთას ოღონდ. კაი, რა და ჩვენ ვთხარით, რომ შეხათ იმათზე. წალი. ვისაც აპირებდა შეხმა, მაგრამ ჩვენ ვთხარით, რომ არ ჯერ გადაფიქრებას აპირებდა, მაგრამ ჩვენ ვთხარით, მიდი, გაკეთე საჩქარს მოგცემთო. საჩქარს მოგცემ თქვი? მე ვთხარი. ა მე იცი რა ვთხარი? შენ ვიკი არ ვთხარი.
მე უჩარი გოგო იმ გოგოებში ასე ხო მე ყველაზე შე ანუ გოგოებში შეესხა და არა შენზე ამიტომ რომ შენზე შეესხა მაინდა შენ რა გიჩიცა კაი ახო